სამართლიანი არჩევნები არჩევნების დღეს ხმების პარალელური დათვლის მეთოდოლოგიით აკვირდება. რა არის ხმების პარალელური დათვლა? ხმების პარალელური დათვლა სტატისტიკურად საიმედო, დაკვირვების თანამედროვე მეთოდია, რომელიც არჩევნების დღის მთელი პროცესის მიუკერძოებლად შეფასების და საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ გამოცხადებული ოფიციალური შედეგების გადამოწმების საშუალებას იძლევა. ფივითი ითვალისწინებს არჩევნების დღეს სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლების შემთხვევით შერჩეულ საარჩევნო უბნებზე განთავსებას. დამკვირვებლებისაგან მოპოვებული ინფორმაცია ასახავს მთელი ქვეყნის ვითარებას, რადგან შემთხვევით შერჩეული საარჩევნო უბნების ერთობლიობა არის წარმომადგენლობითი. პივიტის საშუალებით უზრუნველყოფთ ანგარიშგებას პროცესის ხარისხზე მთელი დღის მანძილზე, დარღვევების დროულად აღმოჩენას, ფაქტებზე დაფუძნებული ინფორმაციის და კენჭისყრის შედეგების სწრაფად გადაცემას და დამუშავებას. რა განსხვავებაა პივიტის და ეგზიტ პოლს შორის? ფივითი უბნებზე უშუალო დაკვირვებით მოპოვებული ინფორმაციაა. ეგზიტ პოლი ამომრჩევლის გამოკითხვის შედეგად მიღებული ვარაუდი. სამართლიანი არჩევნები არის პირველი ორგანიზაცია საქართველოში, რომელმაც არჩევნებზე დაკვირვება ხმების პარალელური დათვლის მეთოდით განახორციელა.